ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ოქტომბერი გოგონების საერთაშორისო დღეა. გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ორგანიზებით ამ დღესთან დაკავშირებით ფოტო გამოფენა იმართება. გერმანიაში ქალაქ კოლნში სასმელი და საკვები პროდუქციის საერთაშორისო გამოფენაში ქართულმა კომპანიებმა მიიღეს მონაწილეობა. თემები და მრავალი მიმართულება გადაცემის ფარგლებში 11 ოქტომბერს. ჭკვიალით გავხსნათ გადაცემა და ბულგარის La Festa განვიხილოთ, რომელიც იტალიურიდან თარგმანში დღესასწაულს ნიშნავს. იუველირების ჩანაფიქრში მთავარი ხაზი კაშკაშა და მხიარული ცხოვრებაა, რომელიც ბრენდის ახალი კოლექციის ნივთებში ნათლად აღიქმება. ახალ კოლექციაში საიუველირო ნაკეთობებში ხვდებით ნაყინს, სხვადასხვა ტკბილეულს და სამეფო მეჯლისსაც კი. ნაყინი ბროშის და საყურის სახით, ხოლო ტორტი თხილით და შოკოლადით ბეჭდის სახით გვევლინება. იუველირების დესერტის მთავარი ინგრედიენტები კი ფერადი ძვირფასი ქვებია. ცნობილია, რომ ბულგარის სახლის კრეატიული დირექტორი ლუჩია სილვესტრი უკვე მრავალი წელია მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ეძებს ფერად ძვირფას და ნახევარ ძვირფას ქვებს და მისი თქმით ამ საქმიანობისგან ყველაზე დიდ სიამოვნებასაც იღებს. შედეგის ახეზია ლუჩია უკვე 35 წელიწადზე მეტია, რაც კომპანიის თანამშრომელი გახლავთ. ნახოთ გადაცემის ანონსი და კაშკაშით პოზიტივზე ორიენტირებით განვაგრძოთ გადაცემის მსვლელობა TV პირველი საერთო სივრცეში. დილამშვიდობის. ნარატივი კვლავ ემზადება მამოტივირებელი და საინტერესო თემების გასაშუქებლად. გამოგონებების ავტორები, რომლებმაც ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალეს. ვირტუოზი გამომგონებელი ქალები ნარატივით 4 შაბათს განვიხილოთ. გემოვნებიანი ნარატივისთვის ჩვენთან შესახვედრად ემზადებიან ლიკა შავიშვილი, სტუდიო 7-ის დამფუძნებელი, დინა ოგანოვა, ფოტოგრაფი და სალომე ბენიძე, გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის ოფიცერი, გოგონების საერთაშორისო დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ ახიძესთან ერთად. 11 ოქტომბერი გოგონების საერთაშორისო დღეა. გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ორგანიზებით ამ დღესთან დაკავშირებით გიორგი ლეონიძის სახელობის ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმში დინა ოგანოვას ფოტო გამოფენა გოგონები მომავლიდან გაიხსნება. გამოფენა მომზადდა გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის მხარდაჭერით გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებულია შვედეთის მთავრობის მიერ. დინა ოგანოვას ფოტოპროექტი გოგონები მომავლიდან საქართველოს სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში მცხოვრები 10-დან 16 წლამდე გოგონების ისტორიებს გვიამბობს. სხვა მნიშვნელოვან ინფორმაციას დღევანდელ გამოფენაზე უკვე საინტერესო სტუმრებისგან მივიღებთ გადაცემის მეორე ბლოკში. იაპონურ მოთხრობებზე შექმნილმა ქართულმა სპექტაკლმა ბულგარეთში გაიმარჯვა. იაპონელი მწერლის მოთხრობების მიხედვით დადგმული სპექტაკლის სახეები ბულგარეთში ფესტივალის პრიზიორი გახდა. სახეები ესაა სამეფო უბნის თეატრისა და შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტი. სპექტაკლში მონაწილეობენ უნივერსიტეტის დრამის სამსახიობო ფაკულტეტის მეოთხე კურსის სტუდენტები. ჯგუფის ხელმძღვანელია თემურ ჩხეიძე. სპექტაკლს საფუძვლად დაედო დიდი იაპონელი მწერლის ნობელის პრემიის ლაურეატის იასუნარი კავაბატას რამდენიმე მოთხრობა ციკლიდან ხელის გულისოდენა მოთხრობები. გერმანიაში კი ქალაქ კოლნში, როგორც უკვე აღნიშნეთ, სასმელი და საკვები პროდუქციის საერთაშორისო გამოფენა ანუგა 2017-ში ქართულმა კომპანიებმა მიიღეს მონაწილეობა. წელს გამოფენაზე 16 ქართული კომპანიის წარმოებული სასმელისა და საკვები პროდუქციის 2 სტენდი იყო წარმოდგენილი. ანუგა ევროპაში ყველაზე მსხვილი კვების მრეწველობის გამოფენაა, რომელიც 2 წელიწადში ერთხელ ტარდება. გამოფენა საშუალოდ 160,000 დამთვალიერებელი ყავს. გამოფენა სპეციალისტები კონტაქტების დამყარებისა და დარგში უახლესი ინფორმაციის მიღების მიზნით ესწრებიან. ანუგას პირველი გამოფენა აქვე შეგახსენებთ 1924 წელს გაიმართა. ჯანსაღი ცხოვრების შეთავსება მძიმე სამუშაო გრაფიკთან და ამავდროულად მოტივაციის გაზრდის მუდმივი ტრენინგი საკუთარ თავთან, შედეგებზე საკუთარი ბიზნესის შექმნისთვის საჭირო გარემოებაზე რამდენიმე წამში სტუმართან ერთად საუბრობთ დაკვალთით.
ანდრეა იუანგი კომპანია ეივონის ყოფილი გენერალური დირექტორია. თუმცა ქალის ნიჭი იმდენად დააფასეს, რომ მისთვის სრულიად განსხვავებულ სფეროში მოუწია მუშაობა. 2010 წელს კომპანია Apple-ის დირექტორთა საბჭოში მიიწვიეს. ანდრეა ერთადერთი ქალბატონია კომპანიის ხელმძღვანელობაში. იგი ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაა Apple-ის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა ყოფილიყო წარმატებული როგორც ეივონში, ასევე Apple-ში. 2012 წელს უდიდესი სკანდალი გამოიწვია ანდრეას მეხთამეობის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ, თუმცა ამან ნამდვილად ვერ შეუშალა ხელი ამ ძლიერი ქალბატონის კარიერულ წინსვლას. ანდრეა ეივონში 1994 წელს მივიდა და მარკეტინგის განყოფილებას ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს კი აღმასრულებელი დირექტორი გახდა. კომპანიის ამჟამინდელი წარმატებები სწორედ ანდრეას დამსახურებაა. მისი ინიციატივით ფირმაში შეწყდა პროდუქციის გამოცდა ცხოველებზე, რამაც მრავალი კლიენტის კეთილგანწყობა მოიტანა. ანდრეა იუანგი Apple-თან ერთად General Electric-ის დირექტორთა საბჭოების წევრიცაა. ჟურნალ Forbes-ის ბოლო 2011 წლის მარტის რეიტინგში მსოფლიოს 2000 საჯარო კომპანია ეივონი 11.77 მილიარდ დოლარიანი საბაზრო კაპიტალიზაციით 812 ადგილზეა. გაყიდვის მოცულობით კი 719-ია მსოფლიოში და 42,000 თანამშრომელი ყავს. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთსს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მიზანს შეიქმნას ისეთი ადგილი ქალებისთვის, სადაც სხვადასხვა მომსახურება ერთ სივრცეში ერთიანდება, 2011 წელს მიაღწია. მიღმა სტუდიო 7-ისა პროფესიით იურისტმა 10 წელიწადზე მეტი ბრიტანეთის საელჩოში გაატარა და ამჟამადაც აგრძელებს კონკრეტულ სამუშაო ლოკაციაზე მუშაობას. სამსახურში მისი ძირითადი მოვალეობები საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობა და საქართველოში მედიის ხელშეწყობისა და განვითარების მიმართულებით არსებულ პროექტებზე მუშაობა, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ქართულ ბიზნესში ბრიტანეთში დაგროვილი უნარჩვევების გამოყენება, ლიკა შავიშვილთან სტუდიო 7-ის დამფუძნებელთან ერთად განვიხილოთ. მოგესალმებით ლიკა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სხვადასხვა სამუშაო მიმართულებებთან ერთად დღეს უკვე იურისტის ბიზნესში ინტეგრირება უნდა განვიხილოთ, მიზნის და სურვილის განხორციელება. სტუდიო 7-ის ნაწილში რას ნიშნავს თქვენთვის სწორედ ეს თქვენი დღევანდელი ბიზნესი, რომელიც დასთან ერთად შექმენით და რომელიც პრინციპში ალბათ გეხმარება ჯანსაღი ცხოვრების წესის შენარჩუნებაშიც მიღმა გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა. დიდი მადლობა გვანცა. ჩემი საყვარელ თემაზე სასაუბროთ ვარ მოსული, ასე ვთქვათ. ვინაიდან ჯანსაღი ცხოვრების წესი, ვარჯიში, სწორი კვება, ეს ყველაფერი ჩემთან ძალიან ახლოს არის. 2011 წელს, როდესაც ვიწყებდით ამ ბიზნესს მე და ჩემი და შეიძლება ითქვას ძალიან ფრთხილი ნაბიჯებით დავიწყეთ ეს ყველაფერი და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ საქმის კეთების პროცესში ვისწავლეთ ძალიან ბევრი რამ. როდესაც ეტაპობრივად ვითარდება ბიზნესი და საქმიანობაც. კი, ნამდვილად ასე იყო. რა თქმა უნდა, გაგვიმართლა, იმიტომ რომ ის გუნდი, რომელიც ჩვენ მაშინ შემოვიკრიბეთ ჩვენს გარშემო, ისეთივე მოტივირებულები იყვნენ წარმატებისკენ და მიმართულები როგორებიც ჩვენ და ძალიან დიდი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ თითქმის 95% იმ გუნდის, რომელიც 2011 წელს იყო ჩვენთან ერთად, დღესაც ჩვენთან ერთად არის. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ბიზნესის განვითარებას, ძალიან ხშირად ვამბობ ამას, რომ
თავიდან ეს ბიზნესი, ასე ვთქვათ, ვარჯიში იყო სეზონური ბიზნესი. მოდიოდნენ გოგონები გაზაფხულზე, უნდათ ზაფხულისთვის გახტომა. მოდიოდნენ წინა საახალწლოდ, უნდათ წინა საახალწლოდ გახტომა. ერთ თვეში შედეგის მიღება. ერთ თვეში შედეგის მიღება. რა თქმა უნდა, ეს რეალური არ არის, თუმცა ესეც შესაძლებელია, მაგრამ მე არ ვუწევ რეკომენდაციას სწრაფ ზომებს, არც გასახდომად, არც ადიეტოთ და არც ზოგადად მე ვთვლი, რომ უკვე გამიჩნდა იმისი ამბიცია 5 წლის თავზე, რომ ვისაუბრო იმაზე, რომ კულტურას ვნერგავთ ჩვენ ვარჯიშის და ჯანსაღი ცხოვრების წესის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენს მაგალითად ამათ შეგვიძლია ვთქვათ ეს, რომ მნიშვნელოვანია, მით უმეტეს, როდესაც სამუშაო გრაფიკი რთულია, ოჯახი, 2 შვილის დედაბრძანდებით ამავდროულად და პლუს ამას ბიზნესში ინტეგრირება, კონკრეტულ ბიზნესში და საერთოდ წარმატებული შედეგის მისაღწევად ღიმილზე და მომხმარებელზე ორიენტირებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომელსაც ვცდილობთ ქართულ ბიზნეს სივრცეში უკვე ბრიტანეთის მაგალითზე დანერგოთ, ეს თქვენი სიტყვებია. ფიქრობთ, რომ აქ ჯერ კიდევ მაინც განვიცდით სწორედ მომხმარებელზე ორიენტირების ნაკლებობას საქართველოში? იცით რა არის? ნამდვილად მუშაობთ მაგ საკითხზე. ბრიტანეთში ცხოვრებამ და უკვე ბევრი წელი ბრიტანელებთან მუშაობამ ორი რაღაც მასწავლა, ბევრ სხვა რაღაცასთან ერთად. ეს არის კორპორატიული კულტურა და მომხმარებელთან ურთიერთობა. კორპორატიული კულტურაში გულისხმობ იმას, რომ აუცილებელია ნებისმიერ სამუშაო გარემოში იყოს სწორი, ჯანსაღი, მცდელობიანი ურთიერთობები, პოზიტიური ურთიერთობები. და რაც შეეხება მომხმარებელთან ურთიერთობას, აი ჩვენს მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე ძალიან გაამართლა სწორედ იმან და ძალიან ბევრი ჩვენი მომხმარებელი დამეთანხმება, რომ აი თქვენთან ძალიან პოზიტიური განწყობა არის, შემოდიან თქვენთან არის ოჯახური გარემო, სახლური გარემო და ასე შემდეგ და ბევრს ფიქრობდი, იცით, ამ სიტყვებზე და მივხვდი, რომ სწორედ გულისხმობენ იმას, რომ მნიშვნელოვანი არის ეს ინდივიდუალური დამოკიდებულება მომხმარებელთან. მე თითქმის ყოველ დღე მივდივარ, მიუხედავად ჩემი დატვირთული გრაფიკისა, სტუდიო შვიდში ყოველ დღე მივდივარ. თითქმის ყველა ჩვენ მომხმარებელს მოვარჯიშეს თუ სხვა მომსახურებაზე მოსულ მომხმარებელს სახეზეც ვცნობ, სახელითაც მათი ისტორიები ვიცი და მათი რაოდენობა დღითი დღე იზრდება. მათი რაოდენობა დღითი დღე იზრდება, შეიძლება 1000-ია უკვე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე და მათთან ძალიან სიამოვნებს ურთიერთობა, ბევრს სწავლობ მათგან, სიამოვნებს, კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია. 2011 წელს გაიხსნა სტუდიო 7, ხო? ლიკა წლიდან წლამდე განვითარდა და დიდი კონკურენტული ბაზარიც შეიქმნა ამავდროულად. რა არის თქვენი განსაკუთრებული ნიშა ეს განხილვა? გეთანხმებით, კონკურენცია გაიზარდა და ნამდვილად მე ამაყება ისიც, რომ შეიძლება ბევრისთვის მაგალითიც ყოფილიყო სტუდიო 7, იმიტომ რომ არ იყო მაშინ ამდენი სავარჯიშო დარბაზი და ისეთი სივრცეები, როგორც ჩვენ გვაქვს, რომელიც პრინციპში მიზანი ამ ჩემთვის პირადი мотиваცია იყო ის, რომ შემექნა ისეთი სივრცე, სადაც მე თვითონ ვივლიდი და ჩემნაირი ბევრი ქალბატონი არის საქართველოში, რომელსაც სამსახური აქვს, რომელსაც ოჯახი ყავს, დაკავებულია და არა აქვს ბევრი დრო, რომ თავს მოუაროს, ასე ვთქვათ და საკუთარ თავს სიამოვნება მიანიჭოს და სწორედ მაგისთვის შეიქმნა სტუდიო 7, რომ ბევრი მომსახურების მიღება შეგიძლია ერთ სივრცეში. რაც შეეხება და ეს არის ის ნიშა, რომელსაც დღემდე ვინარჩუნებ. რაც შეეხება კონკურენციას, ძალიან მივესალმები ამას. ვთვლი, რომ საკმაოდ ჯანსაღია ეს კონკურენცია. დიდი ფიტნეს დარბაზებიც არის, პატარა ფიტნეს დარბაზებიც არის. ჩვენ გეგმაში გვაქვს, რა თქმა უნდა, გაფართოება და სხვა უბნებშიც ვაპირებთ სტუდიო 7-ის გახსნას, მაგრამ ამ კონცეფციას აუცილებლად შევინარჩუნებთ, ასე ვთქვათ, უფრო მცირე ზომის დარბაზი და სხვადასხვა მომსახურება ქალბატონებისთვის და უკვე მამაკაცებისთვის გაგიკვირდებათ და უკვე მამაკაცებიც იოგაზე მაგალითად კი დადიან. ფიქრობთ, რომ საქართველოში ეს ბიზნესი მომგებიანია, კონკრეტული ბიზნესი, რომელშიც დღეს ხართ? იცით რა, ეს არის მცირე ბიზნესი, საშუალო, უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საშუალო ბიზნესი. საშუალო ბიზნესს მე ვთვლი, რომ ჯერ არ აქვს იმ დონის ხელშეწყობა და არც მცირე ბიზნესს, რამდენიც უნდა კონდეს და როგორიც აქვს იგივე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. ამიტომ მომგებიანი, არც წამგებიანი არ არის, მაგრამ ეს არ არის ის ბიზნესი, რომელთაც შეიძლება დღეს ასე ვთქვათ მილიონერი გახდეს. ლიკა, რა მთავარი უნარები და თვისებები შეიძინეთ ბრიტანეთში ცხოვრებისას, ვიცი რომ სწავლობდით ბრიტანეთში, დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდით. რა არის ის თვისებები, რომელიც უკვე დღეს გეხმარებათ საქართველოში საქმიანობაში? შრომა,
საკუთარი თავის პატივისცემა, საკუთარი უნარების, ასე ვთქვათ, თავდაჯერებულობა, რომელიც მე ნამდვილად შემძინა ბრიტანეთმა, მიზანდასახულობა და რისკიც ალბათ. და იმ სხვა რაღაცებთან რაც ჩამოთვალე, რაც უფრო კონკრეტულები არის, ღიმილი. ეს გეთანხმებით, ლიკა, განმაპირობებელია ნებისმიერი საქმის წარმატებისა. ღიმილი დადებითი განწყობა, როგორც მიუდგები საქმეს, აუცილებლად ისე მოგიბრუნდება შედეგიც. ამაში არაერთხელ დავრწმუნებული ვარ მე პირადად. ნამდვილად მნიშვნელოვანია ასევე ფეხი აუწყო ახალ ტენდენციებს და მეთანხმებით ამავდროულად ეცადო შეინარჩუნო შენი ინდივიდუალიზმი. რა იქნება მორიგი ინსპირაცია უკვე დების ბიზნესში? იცით რა არის? აი, ძალიან ხშირად ვფიქრობ იმაზე, რომ ჩვენ აი ხო არის ყოველწლიურად რაღაცა ტრენდი ხდება, ხო? ტრენდულია ბოქსი, ტრენდულია ბალეტი, ტრენდულია იოგა და ასე შემდეგ. ჩვენი მთავარი და აი ეს გამოცდილებამაც გვიჩვენა, იმიტომ რომ მომხმარებელი უკვე ძალიან დაიხვეწა. ხედავთ სოციალურ ქსელებში, ინსტაგრამში, ფეისბუქზე, სხვაგან რამდენი ტიპის როგორი პოპულარიზაცია მიდის ზოგადად უკვე ვარჯიშის. შესაბამისად, ჩვენ მომხმარებელს უკვე გაცილებით მეტი ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით და უკვე გამორიცხულია, რომ მას ერთი და იგივე პროდუქტი შესთავაზო. მათ უკვე უფრო უჩნდებათ თვითონაც მოთხოვნილება, რომ მეტი იმუშაონ საკუთარ თავზე, მეტად დაიტვირთონ, მეტი ივარჯიშონ და შესაბამისად ჩვენთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ სულ მუდმივად რაღაცა სიახლე შევთავაზოთ და პირდაპირ გეტყვით, კვირაში 6 დღე ვარჯიშობ მე, ყოველთვის ვცდილობ რაღაცა ახალი ვისწავლო და ახალი გავაკეთო, ასე ვთქვათ და მთავარი არის, რომ გამართლება არ აქვს რა ადამიანს, რომელსაც უნდა ვარჯიში, ის დროსაც გამონახავს, საშუალებასაც გამონახავს, იგივე ეხება სწორკვებას, იგივე ეხება ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესს. აქ პირდაპირ ჩემზე მოდის დარტყმა, 9 საათი აუცილებლად უნდა გამონახო გვანცა ვარჯიშისთვის. დიდი მადლობა ლიკა მობრძანებისთვის, არაერთხელ იქნებით ალბათ ჩვენი სტუმარი, ლიკა შავიშვილი, სტუდია 7-ის დამფუძნებელი, საინტერესო და მამოტივირებელი დიალოგით იყო ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო ნარატივი საინტერესო სტუმართან, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით ვბრუნდებით, საინტერესო სიუჟეტსაც რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ და საინტერესო სტუმრები კიდევ გადაცემის მეორე ბლოკში, ასე რომ დაგვალთით. კომპანია დავის რეკლამამ სოციალურ ქსელში აჟიოტაჟი გამოიწვია. საქმე ისაა, რომ დავის შხაპის გელის მიღების შემდეგ ფერადკანიანი მოდელი იხდის მაისურს და თეთრკანიან ქალად იქცევა. ნეითემუას ნიკიც დარეგისტრირებული ქალის პოსტს 10,000-მდე რეპოსტი აქვს. კომპანიაში აცხადებენ, რომ პირიქით უნდათ ეჩვენებინათ, რომ ყველა ფერის ქალი ინდივიდუალურად ლამაზია, მაგრამ სოციალებში კომპანიას ბოიკოტს უცხადებენ და რასიზმში სდებენ ბრალს. ვენაში გადავინაცვლოთ მორიგი უცხოეთში განვითარებული ინფორმაციით. ვენაში პოლიციელებმა ჯარიმა გამოუწერეს ადამიანს, რომელსაც ზვიგენის კოსტიუმი ჰქონდა მორგებული, ის მაღაზიების ქსელმა შარქისთვის მუშაობდა. სამართალდამცველებმა კი კოსტიუმის გახდავს თხოვეს, თუმცა კაცმა ამაზე უარი თქვა, რადგან ის თავის საქმეს ასრულებდა. შეგახსენებთ, 1 ოქტომბერს ავსტრიაში მუსლიმური თავსაბურავის ბურკას აკრძალვის შესახებ გადაწყვეტილება ძალაში შევიდა. რელიგიური ნეიტრალიტეტი ასე ქვია კანონს, რომელმაც მუსლიმური სამოსის ტარებას აკრძალვას თუ სახეს ფარავს და მფლობელის იდენტიფიკაციას შეუძლებელს ხდის. ნორმა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოქმედებს. ამავე კანონის მიხედვით იკრძალება ჯამბაზისა და ასევე სამედიცინო ნიღბების ტარებაც. ჩვენ ეს თემა განვიხილეთ ქალების ნარატივში გვახსოვს კარგად. ვენის პოლიციის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ კანონი არ ვრცელდება ავსტრიელებზე, რომლებსაც უწევთ ნიღბის ამ ფორმის ტარება სამსახურში. პოლიცია ზვიგენის ფორმიანი კაცის საქმეს გადახედავს, აუცილებლად მივადევნებთ ჩვენს თვალყურს მოვლენების განვითარებას. დონალდ ტრამპის პირველმა მეუღლემ ივანკა ტრამპმა კი განაცხადა, რომ პირველი ლედია ივანამ ტელეარხ ABC-ზე Good Morning America-სთან ისაუბრა. მას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან 3 საერთო შვილი ყავს. ის კარგი მამა იყო, თუმცა არ დადიოდა შვილებთან ერთად ცენტრალურ პარკში, არც ბეისბოლს თამაშობდა მათთან ერთად, ხოლო მას შემდეგ რაც გახდნენ 18 წლის, მან შვილებთან საქმიანი ურთიერთობა წამოიწყო, რადგან არ იცოდა როგორ მიდგომოდა პატარებს და როგორი უნდა ჰქონოდა მათთან ურთიერთობა, ამბობს ივანა გადაცემაში. ასევე ჟურნალისტთან საუბრისას მან აღნიშნა, რომ ის პრეზიდენტის პირველი ცოლი იყო და ამიტომ თავად არის პირველი ლედი. შეგახსენებთ, რომ ივანა ტრამპი დონალდის მეუღლე გახდა 1977 წელს და 13 წლიანი თანაცხოვრების შემდგომ დაშორდნენ ერთმანეთს. ამ ყველაფერს მელანია ტრამპის პრესსამსახურის
სამსახურის უფროსმა უპასუხა, მისის ტრამპმა თეთრ სახლში ბარონისთვის და დონალდისთვის შინაურული გარემო შექმნა, მას უყვარს ვაშინგტონში ცხოვრება და მისთვის საპატიოა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი გახდა, მას დაგეგმილი აქვს, რომ თავის ტიტულების გამოყენებით ბავშვებს დაეხმაროს და არა წიგნები გაყიდოს. აშკარაა, რომ ყოფილი ცოლის განცხადებებს შინაარსი არ გააჩნია და ეს მხოლოდ ყურადღების მისაქცევად ხდება, განაცხადა მელანია ტრამპის პრეს-სამსახურმა. ასეთი სკანდალი ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებული შტატების ვირჯინიის შტატის უნივერსიტეტის სოციოლოგები, ფსიქოლოგები და გენეტიკოსები მივიდნენ დასკვნამდე, რომ ოჯახური ურთიერთობის და ქორწინების შენარჩუნების უნარი, ისევე როგორც განქორწინებისკენ მიდრეკილება, შეიძლება მემკვიდრეობითი იყოს. ამის შესახებ უნივერსიტეტის პრეს-სამსახური იუწყება. კვლევის დროს გაირკვა, რომ ბავშვები, რომლებმაც მშობლების დაშორება მძიმედ გადაიტანეს, მომავალშიც სავარაუდოდ თავად დაანგრევენ ოჯახს. აღმოჩნდა, რომ განქორწინებისადმი გენეტიკური მიდრეკილება რამდენიმე ფაქტორით აიხსნება. მათ შორისაა მშობლების გენეტიკური თავისებურებები და სოციალური ფაქტორი. ყველაზე მეტად ადამიანს ოჯახის დანგრევისკენ მშობლების უარყოფითი გამოცდილება უბიძგებს. ფსიქიატრები და გენეტიკოსები აქვე ირწმუნებიან, რომ სერიოზული და მყარი ურთიერთობები, ისევე როგორც განქორწინებისკენ მიდრეკილება, მნიშვნელოვნადაა დამოკიდებული მშობლების და სხვა უახლოესი ნათესავების ქორწინების სიმყარეზე. IHA-ის მერქეთით ანალიტიკოსებმა 2017 წლის პირველი ნახევრის ყველაზე პოპულარული smartphone-ი გამოავლინეს. ეს წოდება წილად არ გაგვიკვირდება iPhone 7 ხვდა, რომელიც მიმდინარე წლის პირველ თვეებში ყველაზე დიდი რაოდენობით გაიყიდა. მას კვლავ Apple-ის მოწყობილობა iPhone 7 Plus-ი მოყვება, სამეულს კი მთავარი კონკურენტი Galaxy Grand Prime Plus ხურავს. მეოთხე ადგილს iPhone 6s იკავებს, შემდეგ პოზიციებზე Samsung Galaxy S8 Plus-ი და Galaxy S8 იკავებს. საუკეთესო ათეულში ამ ორი კომპანიის ნაწარმის გარდა ერთადერთი განსხვავებული Oppo მოხდა. და საინტერესო სიუჟეტი, რომელიც დავაანონსეთ, ქალები, რომლებმაც თავიანთი გამოგონებებით მსოფლიოს შეცვალეს, თუმცა ისინი ფართო მასებისთვის დღეს არც თუ ისე ცნობილნი არიან, თუ ვინ არიან იმ გამოგონებების შემქმნელები, რომლებმაც ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალეს, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ეს გრეის ჰოპერია, რომელიც ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის დროს საზღვაო ფლოტში ყოფნისას იმ დროისთვის ახალი კომპიუტერის მარკერტის შექმნაზე მუშაობდა. საოცარი გრეისი, სწორედ ასე მოიხსენიებენ გამომგონებელს, რომელმაც პროგრამული უზრუნველყოფის პროცესი კიდევ უფრო დააჩქარა. ამასთან საინტერესოა ისიც, რომ ქალბატონი 79 წლის ასაკშიც კი მუშაობდა საზღვაო ფლოტის უხუცეს ოფიცერად. 984 feet. სუბუქი ბოჭკო, იგივე კელარი, ნივთიერება, რომელიც ჯავშანზირეტებისა და დამცავი აღჭურვილობის ძირითადი შემადგენელი ნაწილია. გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ მისი შექმნის იდეა პირველად სწორედ 1965 წელს სტეფანი კვოლეკს ჰქონდა. აღსანიშნია, რომ სწორედ ქალბატონის იდეამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მრავალი ადამიანი გადაარჩინა. თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების ერაში აღარავის გვაუცებს ნომრის ამომცნობის სისტემა, ან თუნდაც დაკავებული ხაზის პირობებში შემოსული ზარის შესახებ შეტყობინება. შირლი ენ ჯექსონი ფიზიკოსი ქალია, რომელმაც გასული საუკუნის 70-იან წლებში აქტიურად დაიწყო მუშაობა ტელეკომუნიკაციების სფეროში. სწორედ მისი დამსახურებაა პორტატული ფაქს მოდემის, ოპტიკური ბოჭკოებისა და მზის ელემენტების შემუშავება. პატენტი, რომელმაც კიბოს საწინააღმდეგო საშუალებების გამოგონებაში პირველი ნაბიჯი გადადგა. ენ სუკამოტოს ეკუთვნის. ენმა 1991 წელს აქტიურად დაიწყო მუშაობა ღეროვანი უჯრედების გამოყოფის ტექნოლოგიაზე. ამასთან დღეს სუკამოტოს უკვე 7 იდეა აქვს დაპატენტებული და კვლავ აგრძელებს ამ კუთხით მუშაობას. ეს იმ ქალთა მცირე ჩამონათვალია, რომელთაც მსოფლიო უკეთესობისკენ შეცვალეს და სწორედ მათი დამსახურებით ჩვენი ცხოვრება ბევრად უფრო კომფორტული, მარტივი და უსაფრთხო გახდა. 11 ოქტომბერი გოგონების საერთაშორისო დღეა, ქალების ნარატივი ცხადია, გვერდს ვერ აუვლიდა კონკრეტულ თარიღს და თანაც დღევანდელი დღისადმი მიწყნულ საინტერესო ღონისძიებას განვიხილავთ, სიღრმისეულად, რომელიც განსაკუთრებულ ფოტოგამოფენას გულისხმობს. გამოფენა მომზადდა გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის მხარდაჭერით გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებულია შვედეთის მთავრობის მიერ. გამოფენის ავტორი ფოტოგრაფი დინა ოგანოვა და გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის ოფიცერი სალომე ბენიძე გემოვნებიანი ნარატივით გადაცემის ფარგლებში. უღრმესი მადლობა გოგონებო მობრძანებისთვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს საერთაშორისო დღე და აუცილებლად აღნიშნოთ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სტუდიაში.
მაშა ასე დიდი მადლობა დინა, გოგონები მომავლიდან და საინტერესო ღონისძიების კასკადი ვიტყოდი ასე, ეს იქნება არ ვიცი პირველი თუ არა, ამას უკვე განვიხილავთ, ცხადია და აუცილებლად უნდა იყოს ტრადიციული დინასთან ერთად, იმიტომ რომ მე დინას არაჩვეულებრივი ფოტოები ვნახე და არ შემიძლია ხმამაღლა არ აღვნიშნო. სანამ კონკრეტულ გამოფენაზე გადავინაცვლებთ, სალომეს საუცილებლად უნდა ვკითხო ფრანკფურტის ფესტივალზე, რომელიც გამოტოვა მან გადაცემის ფარგლებში და წიგნზე ქალაქი წყალზე, რომელიც დიდ გამოხმაურებას უკვე გერმანიაში სპორებს, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ერთ-ერთი რეგალიის მიხედვით მწერალი. სალომე, რამდენად მნიშვნელოვანია ფრანკფურტის ფესტივალი? დიდი მადლობა გვანცა, მე სამწუხაროდ ორშაბათს მართლაც გამოვტოვე ამ თემისადმი მიწყვნილი გადაცემა. თუმცა ვისაუბრეთ თქვენზე სალომე. კი, დიდი მადლობა ამისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია 13 და 14 ოქტომბერს ჩემი წიგნის პრეზენტაცია და ნესტან კვინიკაძის წიგნის პრეზენტაცია გაიმართება ერთობლივად ფრანკფურტში, როგორც უშუალოდ ბაზრობაზე, წიგნის ბაზრობაზე, ასევე მის ფარგლებს რეთაც ერთ-ერთ ძალიან ლამაზ წიგნის მაღაზიაში. ვფიქრობთ, რომ ეს არის სრულიად ახალი კარი, რომელიც იხსნება ევროპაში ქართული ლიტერატურისთვის და ამას არ ვამბობ რასაკვირველია, იმიტომ რომ მე ვარ მონაწილე ამ პროცესის უშუალოდ. აბსოლუტურად დარწმუნებული. ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, მით უმეტეს, რომ გაისად საქართველოს არის საპატიო სტუმარი ფრანკფურტის ფესტივალის და ეს არის უდიდესი მოვლენა სრულიად ქართული ლიტერატურისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩემს ქართულ და გერმანულ გამომცემლებს და ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ერთი მხრივ კარგია ის რომ ჩვენ ვწერთ და ეს არის ყველაფრის საფუძველი, მაგრამ რომ არა ამ ადამიანების დიდი მუშაობა, ეს მართლაც უზარმაზარი სამუშაოა. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვერ შედგებოდა, ესე რომ ვემზადებით სულითა და გულით მთელი ქართული დელეგაცია და იმედია რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. როგორც კი ჩამობრძანდებით საქართველოში, კვლავ გავაშუქებთ ქალების ნარატივის. აუცილებლად ვზადვართ ნებისმიერ დროს ინფორმაციას. კარგი, გადავინაცვლოთ გოგონების საერთაშორისო დღეზე და რამდენი ხანია რაც კონკრეტული ღონისძიება აღინიშნება მსოფლიოში? ზოგადად გაეროს მოსახლეობის ფონდი უკვე მრავალი წელია ყოველწლიურად აღნიშნავს 11 ოქტომბერს გოგონების საერთაშორისო დღეს. ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის საქართველოს ოფისი, რომ არ ჩამოვრჩათ, ესე ვთქვათ, მსოფლიო რიტმს და აღნიშნოთ ხოლმე ეს დღე. მით უმეტეს, რომ ჩვენთვის განსაკუთრებულ პრიორიტეტს წარმოადგენს ახალგაზრდებთან მუშაობა და განსაკუთრებით გოგონებთან, ამასაკის გოგონებთან, მოზარდ გოგონებთან, იმიტომ რომ 10-დან 16 წლამდე გოგონები არიან ამ გამოფენის გმირები და ზოგადად მოზარდები და ახალგაზრდები წარმოადგენენ ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს სამიზნე ჯგუფს, იმიტომ რომ ეს არის კრიტიკული მნიშვნელობის ასაკი და თითოეული ჩვენგანის ვალია, საზოგადოების თითოეული წევრის ვალია, რომ მივიღოთ მონაწილეობა ისეთი ჯანსაღი გარემოს შექმნაში, სადაც მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ უმკივნეულოდ გადავიდნენ ბავშვობიდან მოზრდილობაში, ესე ვთქვათ, და მათი პოტენციალი იყოს სრულად რეალიზებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გოგონებმა მიიღონ სრულფასოვანი განათლება და იყვნენ ინფორმირებული საკუთარი ჯანმრთელობის, განსაკუთრებით ხაზს გავუსვამდი ჩვენი მანდატის მიხედვით რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ საქართველოში ეს თემა ძალიან ხშირად არის ხოლმე ტაბუდადებული და სამწუხაროდ არ მიუწვდებათ გოგონებს და არც ბიჭებს ხელი სათანადო ინფორმაციაზე და აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ეს საკითხი იმისთვის, რათა მოხდეს უამრავი საზიანო პრაქტიკის პრევენცია მომავალში, თუნდაც ისეთის როგორიც არის ადრეული ქორწინება, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ თუ კი ამ ასაკში ჩვენ ახალგაზრდებს შევუქმნით სათანადო გარემოს, შევუქმნით ჯანსაღ გარემოს, შემდეგ უკვე როცა დაასრულებენ განათლებას, თავად მიიღებენ ინფორმირებულ გადაწყვეტილებას თავიანთი ცხოვრების შესახებ. აბსოლუტურად გეთანხმებით. სალომე, ძალიან მნიშვნელოვანი ფოტოგამოფენა დინა ოგანოვას ავტორობით, მთავარ მიზანზე უკვე ვისაუბრეთ. კიდევ ერთხელ ღრმის მადლობა მოგწონებისთვის, რომ გადატვირთული სამუშაო გრაფიკით და თანამხოლოდ საქართველოში არამედ მსოფლიო მასშტაბით. დინა, მე საქართველო, ჩემი სივრცე, გაყინული ტალღები, უამრავი ჩამონათვალი, ეს იმ ფოტოპროექტების ჩამონათვალია, რომელიც თქვენ შექმნით და მსოფლიო აქვს მოვლილი, არამხოლოდ საქართველოში. როდის იწყება თქვენი თანამშრომლობა გაეროს მოსახლეობის ფონდთან, საქართველოს ოფისთან? ასე ოფიციალურად მე მგონი შარშან დავიწყეთ მუშაობა, ანუ პირველი პროექტი გავაკეთეთ, რომელიც ეხებოდა
გენდა ანუ ეს შეხმატილებული საუბარი მიმართ ქალების ნარატივის სერიალში. ჩვენ ყოველთვის მეშლება ხოლმე ეს, იმიტომ რომ ანუ არ ვიცი ბევრია და იმიტომ. არა, მეორეა რეალურად, მაგრამ ანუ უბრალოდ პირველი პროექტი რა დავიწყეთ, ანუ ეს ეხებოდა სელექციურ აბორტებს, რაც მართლა არ ვიცოდი, როდესაც მითხრეს, რა ანუ სალმე როდესაც მომიყვა ამ პროექტის შესახებ, ანუ არც მეგონა რომ საქართველოში ყოფილა თურმე ამ ხელა სტატისტიკა და ეს ყოფილა გავრცელებული და ნუ მოგეთ ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა გაეროს მოსახლეობის ფონდს, რომ ასე განმანათლა, ასე ვთქვათ, ამ კუთხით რა, იმიტომ რომ მე ჩემგან ანუ კიდე გაეროს მოსახლეობის ფონდი აქეთ გიხდით მადლობას, რომ თქვენ ჩაერთეთ ამ პროექტებში დარწმუნებული ვარ. ფოტოპროექტი გოგონები მომავლიდან, საქართველოს სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში მცხოვრები, როგორც უკვე აღნიშნა, სალომე 10-დან 16 წლამდე გოგონების ისტორიებს გვიამბობს. როგორ მოხდა გოგონების შერჩევა, ეს არის საინტერესო პროცესი განვიხილოთ და რა მთავარი სათქმელი დაფიქსირდა ავტორისეული ხედვა, ვთქვათ. ანუ რეალურად ძალიან სპონტანურად შევარჩიეთ ეს გოგოები, იმიტომ რომ ანუ ვიღაცის ნაცნობი იყო, ან უბრალოდ ქუჩაში გაცნობილი ბავშვი იყო, ან უბრალოდ სადღაც ნანახი და აი რომ ამბობ, რომ აი ეს ბავშვი გინდა შენ რომ იყოს პროექტში, იმიტომ რომ აი იქ ჭირდება, ან რომელიღაც კონკრეტულ სოფელში არის და აუ აი იქ ხვდები და ან იქ მიდიხარ კონკრეტულად ამ ბავშვის გადასაღებად. თან ნუ თავიანთი საინტერესო ისტორიებიც იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა გოგოს თვლი რომ ანუ რაღაც თავისი ისტორია აქვს, თავისი რაღაცა ენერგეტიკა, რომელიც ხარიზმა. ხო, რა თქმა უნდა და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყოველმა მათ მშობლებს, იმიტომ რომ აი პირველ რიგში ჯერ ბავშვებს, გოგონებს და მერე მშობლებს, რომ ანუ მომცეს უფლება, რომ ანუ ის მომენტი მეცხოვრა მათთან ერთად რა, იმიტომ რომ ვთვლი რომ ანუ აი ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მიგიღებენ რა, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ რომ მე შეიძლება მივსულიყავი, მაგრამ იმათ უბრალოდ არ მოეცათ ჩემთვის იმის გადაღების უფლება, რაც გადავიღა, ან ის არ ელაპარაკეთ ჩემთან, რაც ანუ როგორც გაიხსნა. რა საინტერესო ფოტოპროექტი გველოდება და გამოფენა დღეს საღამოს. ხართ რამდენიმე პრესტიჟული ჯილდოს ლაურეატი, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო, მათ შორის დასახელებული 30 წლამდე ასაკის საუკეთესო ქალ ფოტოგრაფებსა და 12 საუკეთესო ახალგაზრდა ფოტოგრაფს შორის, რა არის თქვენი მთავარი ინსპირაცია მუშაობის დროს? მე ვიცი რომ იურისტი ხართ, ხო, რამდენადაც ვიცი? არა, ეკონომისტი. თუმცა ინსპირაცია დაიბადა დაახლოებით 15 წლის წინ. ამ ხელოვნების დაახლოებით სადღაც ანუ რეალურად სულ მინდა ბავშვობაში ძალიან მინდა რომ ყოფილიყავი კინორეჟისორი, მაგრამ იცი და გამომდინარე რომ იმ წლებში გავიზარდე საქართველოში, როდესაც აი ეს ორი პროფესია უნდა აგერჩი, ან იურისტი, ან ეკონომისტი უნდა ყოფილიყავი, გადაწყვეტე იქიდან გამომდინარე რომ აი მათემატიკა და გეომეტრია. ან იურისტი, ან ეკონომისტი, ან აუცილებლად ყოფილიყავი. ჟურნალისტი იყო ერთ-ერთი სიაში. სამედიცინო სფერო გამოგრჩა ეს იყო. სამედიცინო არის განიხილებოდა უბრალოდ იმიტომ რომ ნუ ახლოს ნამდვილად ვერ მივიდოდი აი ეკონომისტი და იურისტის შორის ანუ ცოტა უფრო არჩევანი გავაკეთეთ კი ხო, მე უბრალოდ ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ რაღაც ანუ უცებ შემოვიდა ფოტოგრაფია ჩემს ცხოვრებაში და ნუ რაღაცა მივხვდი რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ ზოგადად ვთვლი, იმიტომ რომ მართლა ზუსტად ვიპოვე ჩემი ადგილი, იმიტომ რომ ის რასაც ვაკეთებ, ანუ არასდროს არ ვეძახი, არც ერთ დღეს გატარებულს ფოტოაპარატ არ ვეძახი, რომ ანუ მუშაობ ან რაღაც, იმიტომ რომ აი მე მსიამოვნებს ის რასაც ვაკეთებ, თუნდაც იგივე დილის 6 ადგომა და სადმე გადასაღება წასვლა, ეს არ არის ჩემთვის ტანჯვან რაღაცა ესეთი რა. ამიტომაც ვახცევთ შედეგს და წარმატებას. იქნება თუ არა მომდევნო პროექტი კვლავ საქართველოსთან ასოცირებული? რა თქმა უნდა, ანუ ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ყველა პროექტი იქნება მხოლოდ საქართველოში გადაღებული, იმიტომ რომ მე ყველაზე კომფორტულად თავს გრძნობ გადაღების კუთხით და ზოგადად ისედაც საქართველოში და პლუს თვლი რომ ანუ საქართველო არის ის ქვეყანა, რომელშიც აი ყველა კუთხეში არის რაღაც პატარა-პატარა ისტორიები, რომლებიც და პროექტები, რომლებიც უნდა ამოიღო და აჩვენო ხალხს, იმიტომ რომ რეალურად რომ დავდივარ, ანუ ძალიან ბევრმა არც იცი საქართველოს სად არის. ნუ ეხლა ცოტა უკეთესად. ეხლა ცოტა უკეთესად ვარ. პოპულარიზაცია მოუღია, ცხადია. ხო. დიდი მადლობა ამისთვის. გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისი ბევრ საინტერესო პროექტით გვანებივრებს, რა იქნება მომდევნო. ძალიან გამიჭირდება კონკრეტულად დავასახელო რაიმე, იმიტომ რომ მართლა იმდენ რაღაცას ვაკეთებთ ერთდროულად ჩვენი პატარა გუნდით საქართველოში, რომ ზოგჯერ ვფიქრობ წარმოუდგენლადაც მეჩვენება, თუმცა ყველა ის თქვენთვის ცნობილი კამპანია, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, მათ შორის კაცები ზრუნავენ, რა თქმა უნდა, გრძელდება. ახალი ძალებით ვიწყებთ ცნობიერების ამაღლების კამპანიას გენდერული ნიშნით-ქესის შერჩევის შესახებ და თუ შარშან მაგალითად კახეთი წარმოადგენდა და თბილისი ჩვენს ფოკუსს ამ კამპანიის და დინას ფოტოპროექტის ფარგლებში წელს უკვე მარნეულში ვინაცვლებთ და აუცილებლად შეგატყობინებთ სიახლეებს ამ ყველაფრის შესახებ და ერთი სიტყვით ვცდილობთ რომ ყველა იმ მიმართულებით რა მიმართულებაც ჩვენს პრიორიტეტს წარმოადგენს ვიყოთ აქტიურები და რაც მთავარია ყველაფერი რასაც გავაკეთებთ იყოს მტკიცებულებაზე დაფუძნებული და იყოს გამომდინარე იმ საჭიროებებიდან რაც ჩვენ საზოგადო
საზოგადოებას რეალურად. ეს არის სწორედ ის მნიშვნელოვანი ნაბიჯები, რომელიც არადგზის უნდა განვიხილოთ ქალების ნარატივის სერიალში. ჩვენ გვახარებს თქვენი სტუმრობა ყოველთვის. სალომე, დინა, მადლობა. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ უღმესი მადლობა. როდის იქნება გამოფენა, რომელ საათზე და რამდენი ხნის განმავლობაში გაგრძელდება? გამოფენა გაიხსნება დღეს საღამოს 7 საათზე. ყველა მსურველს შეუძლია მობრძანდეს და დაესწროს გახსნას და 15 ოქტომბრის შუადღის 3 საათის ჩათვლით გასტანს დავაკონკრეტებთ. დედლაინიც გვაქვს. არაჩვეულებრივი რესპონდენტები, ძალიან დიდი პოზიტივისთვის უღმესი მადლობა, რომელიც დატოვეთ სტუდიაში. ველით კლავ თქვენს პოზიტივს, რა თქმა უნდა, ჩვენ სერიალში. დინა უგონოვა, ფოტოგრაფი, სალომე ბენიძე, გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის ოფიცერი, ერთ-ერთი რეგალიით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. არაჩვეულებრივი დიალოგის შემდეგ გემშვიდობებით ვემზადებით უკვე ხვალინდელი ნარატივისთვის ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტევ პირველის პირდაპირ ეთერში მორიგი აქტუალური თემებით ხვდებით ერთმანეთს. საინტერესო ოთხშაბათს გისურვებთ ბედნიერად.